აგვეხნევა ტურბინა. ნუ პროპელერი უფასარად. აა წყალი შემოვა მილში. ამ ჩვენს პროპელერს დაატრიალებს, გარეთ გვექნება დილვი, რომელიც ის გენერატორში შევა და შემდეგ ეს გენერატორში წარმოშობილი დენი გადაიცემა რომელიმე ბლოკს და ასეთი შეიძლება დავამონტაჟოთ ძალიან ბევრ ადგილას და მივიღოთ ცირემცირე ელექტროენერგია, რომელიც საბოლოო ჯამში შეიძლება რამის გამოიღოთ. ლადო კოდოლაძეს ინოვაციური მიკროჰესის იდეა გუნდთან ერთად დაებადა. ახალი იდეების გენერირების საშუალებას ახალგაზრდებს ერთთვიანი საზაფხულო პროექტი. Arduino რობოტიკის სკოლა აძლევს, რომელსაც ქუთაისის უნივერსიტეტი ახორციელებს. პროექტის ფარგლებში მოსწავლებს საშუალება მიეცემათ ჩაერთონ ტექნოლოგიური მოდელების შექმნაში. პრაქტიკული სამუშაოების საშუალებით ისწავლონ Arduino რობოტიკის ძირითადი პრინციპები და განავითარონ ელექტრონიკისთვის საჭირო უნარ ჩვევები. ამ პროექტის საშუალებით ახალგაზრდებს ვაძლევთ იმ შესაძლებლობებს, რომ გაეცნონ თანამედროვე ტექნოლოგიებს, პრაქტიკული სამუშაოებით მიიყვნენ და ისწავლონ, როგორ მუშაობს თანამედროვე რობოტული სისტემები. ვიცით, რომ დღეს 21 საუკუნე მთლიანად დაყრდნობილია ეს ინდუსტრია ტექნოლოგიურ განვითარებაზე. შესაბამისად, ქუთაისის უნივერსიტეტი ყოველთვის იდგა და დგას იქ, სადაც არის თანამედროვეობა, იქ, სადაც არის ცივილიზებული და მოდერნიზებული, ასე ვთქვათ, სასწავლო მასალები, სასწავლო თემები, სასწავლო გარემოებები. ეს პროექტი გრძელდება ზაფხულის მანძილზე ერთი თვის განმავლობაში. მონაწილეები შევარჩიეთ თავდაპირველ ეტაპზე აპლიკაციების, ხოლო შემდეგ ინდივიდუალური გასაუბრების საფუძველზე. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ქუთაისელი წარმატებული ახალგაზრდები, რომლებიც დღეს უკვე ჩვენს უკან არიან და ამ პროექტში ერთვებიან, მიაღწევენ დიდ წარმატებას და გამოიყენებენ მიღებულ ცოდნას. ქუთაისის უნივერსიტეტმა მიცა ახალგაზრდებს უნიკალური შესაძლებლობა იმისა, რომ განვითარდნენ თანამედროვე ტექნოლოგიებში და შექმნა Arduino რობოტიკის სკოლა, რომელიც შედაც ამ მომენტში იღებს 20 ბავშვი მონაწილეობას, მაგრამ დაინტერესება ძალიან დიდი აღმოჩნდა. შეისწავლდნენ Arduino რობოტიკას, დაპროგრამებას, შექმნიან პროექტებს, ჭკვიან ხელსაწყოებს. თავიდან ნახე ინტერნეტში, დაინტერესდი, დაურეგისტრირდი, მოვედი გასაუბრებაზე, გავიარე და მეორე დღესო დამირეკეს, რომ ხარ ჩერჩეული, მოვედი და აი ვაკეთეთ ახლა პრეზენტაციას და ამ გაკვეთილებიდან მაქვს იმედი, რომ მივიღებ გამოცდილებას, გავიცნობ ახალ მეგობრებს, საფხურს ძალიან პროდუქტიულად გავატარებ. ახალი იდეებით, ახალი ენერგიით გაველოდები ყველაფერს და ანუ ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოსლება იქნება აქედან და ცხოვრებას გავამადგენა ძალიან ეს გამოცდილება. ამ წუთას ვაკეთეთ პროტოტიპს იმის თუ ანუ რისი გამოგონებაც გვინდა, თუ შევძლეთ რა, რასაც გავაკეთეთ და ანუ ამ ყველაფერს ვცდილობ, რომ ახალი იდეები მოვაწოდოთ ადამიანებს და რავი, ჩვენითაც რისი გაკეთება შეგვეძლება, გავაკეთოთ ის. პროექტის დასრულების შემდეგ მოსწავლეები შეძლებენ თანამედროვე ტექნოლოგიების მიღწევების განხილვას და შეფასებას, პროექტის დაგეგმვას და განხორციელებას. შექმნიან რობოტიკის მოდელებს, იმეთყველებენ ტექნოლოგიების შესაბამისი პროფესიული ტერმინოლოგიით, განუვითარდებათ და გამოიყენებენ თანამედროვე ეპოქის ინფორმაციული საზოგადოების შესაბამის უნარ ჩვევებს.